მოგესალმებით. ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასე თემაზე. რას წარმოადგენს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, ენერგო ვამპირს თუ ენერგო დონორს თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. თუ პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, თუ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა ღლით მორალურად, თუ ქლით, ეს არის ენერგო ვამპირი. ხოლო თუ პირიქით გავსებთ ენერგიით, მაშინ ეს არის ენერგო დონორი. მოდით ვნახოთ აბა, ენერგო დონორია თუ ენერგო ვამპირი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვიდეოს პრემიერა შედგება ხვალდილით თბილისის დროით დილის 9 საათზე. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ტარო ზოგადად, ესე იგი, ვერ გეტყვით, რომ ეს ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო იჭერს კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას, ან კონკრეტული შეიძლება ერთი ადამიანის ინფორმაციას. დარჩით, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. მოდით ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო? ნახოთ. თქვენს ურთიერთობას აი ახლა როგორ ხედავს? რა ხდება თქვენ შორის? მშვიდობა და კარგად ყოფნა. თქვენ გაქვთ სულიერი ზეიმი და თქვენ ძალიან კარგად იცით, ვისთანაც გაქვთ საქმე და მშვენივრად მართავთ აი ამ სიტუაციას. ძალიან დიდი მოთმინებით და ძალიან დიდი წინდახედულობით თქვენ იცით, შეიძლება ითქვას, რომ აი მუჩში გყავთ მომწყვდეული, ჩაფიქრებული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. მოდით აბა შევხედოთ მისი გრძნობები. მისი გრძნობები. ათიანის მონეტები, კი ბატონო, არის საუბარი დაოჯახებაზე, რაღაც მემკვიდრეობის მიღებაზე, რაღაც უძრავი ქონების მიღებაზე და საერთოდ ზოგადად დაოჯახებაზე. სერიოზულად მოიაზრება ეს ურთიერთობა, სერიოზულად. დიდი ენერგიები ტრიალებს და ესე იგი, თქვენ გამოჩნდით აქ როგორც შეყვარებული ქალბატონი, მაგრამ არა, ეს რაღაცა სხვა ვიღაცა ჩანს. მოდით ვნახოთ აბა. ოპა, გამოჩნდა რაღაც უსიამოვნება ნეგატივის სახით. ქალბატონისგან მოდის ეს ნეგატივი. და შეიძლება ამ ქალბატონთან დაკავშირებით თქვენ მოგივიდეთ კონფლიქტი. ხუთიანი ხმლები. კონფლიქტი. რომელიღაცა მხარე ჩანს აქ დაჩაგრული, ასე ვთქვათ, დამცირებული, დაჩაგრული, განდევნილი, ან თქვენ, ან ის. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოდით ნახოთ ეს პიროვნების გრძნობები. ამ პიროვნების გრძნობები. თვითონ ამ პიროვნების ცხოვრებაში რაღაცა ცვლილებების პერიოდია. და ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები. აი თქვენ ხართ აი ეს, თქვენ მოიაზრეთ ამ პიროვნების გრძნობები. ოთხიანის მონეტები ჩანს. ეს პიროვნება თქვენ გაგვირდებათ, საერთოდ ზოგადად აგვირდება ამ ურთიერთობას. და მე მაინტერესებს ახლა მივიდეთ აი იმ ჩვენ ძირითად სასაუბრო თემამდე და მე მაინტერესებს ეს ენერგო დონორია თუ ენერგო ვამპირი. და ვნახოთ აბა. არა, ჯერ სანამ უშო ძენტაროს გამოვიყენებდი აი ამის გასარკვევად,
მე მაინტერესებს უბრალოდ მისი გულწრფელობა, მაინტერესებს ამ პიროვნების გულწრფელობა. აქ ჩანს ესე იგი ორიანი თასები, ეს არის მენტალური გაცვლა, გამოცვლა, რაღაცა სულის, ემოციების, სიყვარულის, გრძნობების რაღაც გაცვლა, გამოცვლა, ისავსე რაღაც რომანტიული. მე მგონი ხედავთ, რომ აწითლებულია კარტი, ხო? აი ესენია მარტო კვერთხები და ესეც კარგად, კარგად ჩანს. დანარჩენი სულ წითელი კარტებია. მე ვფიქრობ, რომ აქ ენერგოდონორი უნდა იყოს, ენერგოდონორი. და ორივე კარგად გრძნობთ თავს. ეს პირველი ვარიანტია. ვნახოთ აბა. ამ კაცის ინტერესი მაინტერესებს თქვენს მიმართ, ხო? ინტერესი აქ აი ეს შეკითხვა იყო, შეკითხვაზე პასუხი, რომ ესე იგი გაგვირდებათ დიდი მოთმინებით. მოთმინებით და ცოტა არ იყოს ართობს კიდევაც ეს ურთიერთობა და არ ჩქარობს რაღაც გასერიოზულებაზე. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა. ეს პიროვნება ენერგო ვამპირია. როგორ ხედავ საერთოდ აი ენერგეტიკას, ამ პიროვნების მენტალურ მდგომარეობას, სულს, ენერგიებს. აბა ვნახოთ. ნახოთ როგორ ხედავს ოშო ძენტარო. ეს ადამიანი ერთი წამით მეორე წამოვიღოთ, მშვენიერია. აქ შემიძლია მხოლოდ იმისი თქმა, რომ თქვენ ბედნიერი ხართ ამ ადამიანთან, რომ გაქვთ აი ეს ურთიერთობა. ბედნიერი, იმიტომ რომ მისი ბიოველი ასხივებს, მისი ენერგეტიკა აგრეთვე ასუფთავებს თქვენს ბიოველსაც. გესმით, რამდენადაც საერთოდ შეყვარებულებს შორის ხდება ეს გაცვლა-გამოცვლა ენერგიების. და წარმოიდგინეთ, ამ ადამიანის ენერგიები იმდენად სუფთა, იმდენად ძლიერია, რომ აი თქვენ ალბათ გრძნობთ კიდევაც ამას, რომ აი რაღაცნაირად სისავსეა, იცით, სისავსეს იგრძნობთ თქვენ ამ ადამიანთან ურთიერთობის მერე. რაღაც გასხივოსნებულივით იქნებით. ეხლა ვიზედაც საუბრობ, ის მიხვდება ამას. მიხვდება, გაიხსენებს ამ ურთიერთობის შემდეგ, როგორ გრძნობს თავს და მას ენიშნება. აი ეს რომ ენიშნება, ეს არის რეზონირება, გესმით? ესე იგი მასზე რეზონირდა, რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. აი აქვე ჩანს ნდობა. თქვენ სრულად შეგიძლიათ ენდოთ ამ ადამიანს. მე მგონი ხედავთ, რომ მთლიანად აი როგორი პოზიტიური არგანებია და ოშო ძენტარომაც დაადასტურა ამ პიროვნების სუფთა ენერგეტიკა. ეს არის პირიქით ენერგოდონორი. ენერგოდონორი, არა მარტო თქვენთან, ეს ზოგადად ადამიანებთან ესეთი პიროვნება ჩანს, ეს ესეთია. ვისაც ექნება ამ პიროვნებასთან ურთიერთობა საუბრის დონეზე, მეგობრობის დონეზე, თუ აი ყველანაირ დონეზე, ეს პიროვნება ასხივებს აი რაღაც პოზიტივს, სინათლეს, დადებით ენერგიებს. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს. ჯეინ ოსტინის ტაროს და ოშო ძენტაროს. მეორე ვარიანტი. ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. რა წარმოადგენს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება? ენერგო ვამპირია თუ ენერგო დონორი თქვენს მიმართ? ვნახოთ. ჯერ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო, ვნახოთ აბა როგორ ხედავს. ხედავს. პირველი არკანი ამოვიდა, ეს არის კონფლიქტი. მეორე არკანი ამოვიდა, პაჟის კვერთხები. და მესამე არკანიც ამოვიდა, რვიანის კვერთხები. რაღაც თითქოს გაჩერებულია ეს ურთიერთობა. ჯერ კონფლიქტი ამოვიდა.
კონფლიქტი თავში. აბა ვნახოთ, ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები. ამ პიროვნების გრძნობები. ართობს რაღაცა ეს ურთიერთობა. ძალიან გულგრილი ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენ რა გწყინთ, რა გტკივათ, რა რას ფიქრობთ, აი ეს მხოლოდ ართობს, გულთან არ მიაქვს ეს. აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, შვიდიანის კვერთხები, ეს ნიშნავს, რომ თქვენი მონდომება ჩანს აქ, რომ რაღაცნაირად გაგრძელდეს და იცოცხლოს ამ ურთიერთობამ. თქვენი მცდელობა მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობებისა, ნაწილობრივ თითქმის ჩამომჭკნარია და უკვე მკვდარი ეს ურთიერთობა. Ну, მაინც ცდილობთ რაღაცას, მაინც ცდილობთ. აბა რაც შეეხება აი აქ რვიანის კვერთხები, სადაც არის გაჩერებული, ეს ანიქით, ანიქი, ანაკეთ იქნება, ხო? აბა ვნახოთ, საით იქნება. ცხრიანი ხმლები ამოვიდა. სავარაუდოდ ეს არის ისეთი არკანი, ეს არის დესტრუქცია, ასე ვთქვათ, რღვევა ამ ურთიერთობის. რღვევისკენ, უბრალოდ რღვევისკენ მიდის, უბრალოდ ეს რაღაცა მტკივნეული, რაღაც თითქოს кошмаრიდან გამოსვლა. ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ჩანს ეს პიროვნება რაღაც ძალიან ისეთი თავისი რაღაცა საქმით დაკავებული და თავის ინტერესებით დაკავებული და აქ ამოვიდა აი ესეთი შვიდიანის ხმლები. ეს არის ტიპიური ენერგოვამპირი. აი ეს უკვე არის ენერგოვამპირი, ნამდვილი. ძალიან გულგრილი, ძალიან ეგოისტი ადამიანი და აი რო იყვენ მე და ჩემმა გამარჯვებამო რა, აი არა მარტო თქვენთან არის ესეთი, არამედ ყველაფერში ესეთია და ყველასთან ესეთია ეს პიროვნება. ონდას თვითონ გამოვიდეს გამარჯვებული და თვითონ გამოვიდეს ნასიამოვნები და ყველას ისე გადაულის, გადმოულის, რომ აი არ ვიცი. აბა მოდით ვნახოთ ოშო ძენტარო რა სიტყვის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რაც წარმოადგენს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენთან მიმართებაში, ენერგოვამპირია თუ ენერგოდონორი. ენერგოვამპირია თუ ენერგოდონორი. ცეცხლოვანი ტემპერამენტის ადამიანი, მეამბოხე, სულის ადამიანი. მე ამბოხე სულის ადამიანი და აქვე ამოვიდა. იცით როგორი? მე ამბოხე კი ბატონო იყოს, მე ამბოხე ძალიან კარგია, მაგრამ აი თავისი რა დაკვიატებული აზრების მოხვევა რო უნდა ადამიანზე, რაღაც აი ესეთი. მისი ქვეცნობიერი მისი გონება ძალიან დაბინძურებული, რაღაც უარყოფითი აზრებით. და ყველაზე ცუდი კი ის არის, რომ აი ამ აზრების გატანა რო უნდა გესმით, რაღაცა ესეთი. ამ აზრებს აი რო იყვიან არქებით აწვება ცხოვრებას. გესმით? მოდით ვნახოთ ამ პიროვნების მომავალი, როგორ ჩანს აი ამ ფონზე. ამ ტიპიური ენერგოვამპირის ყოფა. ტიპიური ენერგოვამპირის ყოფა. ამოვიდა არაფერი, ანუ ყველაფერი ამ ადამიანზეა დამოკიდებული მისი ბედი. მისი მომავალი ბედი. მთლიანად. ხო, აი რაღაც აი ესეთი. მოკლედ ჩვენ საუბრობთ ასე თემაზე, რამდენად ესე იგი ენერგოვამპირია თუ ენერგოდონორი თქვენთან მიმართებაში. ეს პიროვნება აღმოჩნდა ენერგოვამპირი, მეორე ვარიანტი. პირველ ვარიანტში გადასარევის სიტუაცია იყო, ესეთი ნათელი ინფორმაცია იყო, მაგრამ აქ თავიდან კონფლიქტით დაიწყო, აი ნახეთ. თავიდან კონფლიქტით დაიწყო და ბოლომდე. ეს არის ტიპიური ეგოისტი ენერგოვამპირი პიროვნება, რომ მას მარტო თავისი ინტერესები აინტერესებს. და თქვენ წარმოიდგინეთ, საშიშიც არის, იცით, იმიტომ რომ ის იკვებება თქვენი ენერგიით. ვისთანაც აქვს ურთიერთობა, აი მისი ენერგიით იკვებება. ეძებს ასეთ ადამიანებს. ანუ იცით, ქვეცნობიერად ხდება ეს ყველაფერი.
ქვეცნობიერად თავის ეს სუსტ ადამიანს მონახავს, დაიჭერს მასთან ურთიერთობას და ანერვიულებს მას, ანერვიულებს და აი ამ ენერგიით იკვებება, გესმით? მორჩილებაში ყავს ის ადამიანი და აი ამ ენერგიით იკვებება. ეს ადამიანი არის უფრო მართველი, ბუნებით მართველი, მბრძანებელი პიროვნება, გესმით? მბრძანებელი. და შეიძლება ითქვას, რომ აგრესორი. ხო, აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტში. ასე რომ შემოკარგებო, ესე იგი, მე მოგაწოდეთ ეს პროგნოზი თუ ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან და ჯეინ ოსტინის ტაროსგან და ჩვენ გვაინტერესებს და გაგვეკო ორ ვარიანტად, პირველი ვარიანტის და მეორე ვარიანტისთვის. რას წარმოადგენს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? ახლა ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. შეიძლება თქვენ ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენია ეს ინფორმაცია. ეს თქვენ თვითონ განსაზღვრეთ. ახლა ვიზე ვისაუბრე. თუ თქვენთან მიმართებაში რაღაცები გენიშნათ, ეს იგი თქვენია ეს ინფორმაცია. მოგლით და კონკრეტულად თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ამ თქვენს თითოეულ მოწონებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს არხისთვის. და რა თქმა უნდა, ზოგადად საერთოდ მოწონება და მადლიერება ძალიან მნიშვნელოვანია სამყაროში. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული წერია იქ ინფორმაცია, ყველაფერი, ჩემი ტელეფონის ნომერიც. ვიდეოს ქვემოთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, შემოკარგებო. მე მაგალითად კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან ისე ლოგიკურად აეწყო ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის შესანიშნავი ინფორმაცია იყო და მეორე ვარიანტში კი ტიპიური ენერგო ვამპირი გამოჩნდა. ხო, ასე დამგვარად ჩვენი საუბარი, ჩვენი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოთ და შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს ზეპირათაც 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯი, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი. ასეთნაირად დაგემშვიდობებით დროებით. ღამე მშვიდობისა, ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.